მალე გავდივარ. სად გადიხარ? ძმაკაცებთან გავდივარ. ძმაკაცებთან მერე რამდენი ხნით გადიხარ? არ დაგავიწყდეს ჩვენ? ხელშეკრულება გვაქვს გასადები. ხელშეკრულება გიოს ძმაკაცებთან გასვლის შესახებ. და ცოტა დაგავიწყდა. თუ 10 წუთით გინდა გასვლა, სნიკერსი უნდა მომიტანო. 15 წუთით ტვიქსი, 20 წუთით გადიხარ ბაუნტი. 25 წუთით გასვლა გინდა, ნებისმიერი სახის ვაფლი არ აქვს მნიშვნელობა, მთავარია ბევრი იყოს შიგნით. 30 წუთით გასვლა ჟელიბონი დაგიჯდება და 40 წუთი კიტკეტი. მაგრამ ძვირფასო აქციები გვაქვს მაქვს, კი, აქციები მაქვს. აი სნიკერსი და ტვიქსი შეგიძლია 30 წუთით წახვიდე თუ სნიკერსს და ტვიქსს მომიტან 25 წუთის ნაცვლად. ტვიქს, ბაუნტს და ვაფლს თუ მომიტან 60 წუთის ნაცვლად 65 წუთით. მაგრამ გვაქვს ძალიან მაგარი აქცია. სნიკერსი, ტვიქსი, ბაუნტი, ორი ვაფლი, ორი ნებისმიერი სახის ჟელიბონი და ორი კიტკეტი 3 საათი და 25 წუთი. 3 საათი და 15 წუთის ნაცვლად. ბოლო შემოთავაზებას ავიღებ თუ ბოლოს აიღებ? იცოდე ზუსტად 3 საათს და 25 წუთზე აქ ხარ, ხელი უნდა მოაწერო ამას. მიდი, გელოდები. მომიტანე. რა არის? ყველა. ერთი სნიკერსი. ერთი ტვიქსი. ერთი ბაუნტი. ორი ცალი ნებისმიერი სახის ვაფლი, რომელიც გაგიხარდება. აჰა, რო შენი, კარგია. ორი ცალი ჟელიბონი. ჟელიბონი? ხო, ისე ამ აქციას ვერ გამოიყენებს. გაქვს? გაქვს. ორი ჟელიბონი და ორი კიტკეტი. აუცილებლად. აჰა, ძალიან კარგი. აქცია შედის ძალაში, მოაწერე ხელი თუ შეიძლება. თუ შეიძლება საზოგადოებას დაანახე, რომ ჩვენ ნამდვილად მოაწერე ხელი. კი ბატონო. მოვადასტურებ. ზუსტად 3 საათის და 25 წუთის გასვლის შემდეგ შენ სახლში უნდა იყო. კარგით. A few moments later. სად ხარ გიო? ზუსტად 3 საათი და 27 წუთი გავიდა. მოდიხარ კიბეებზე. ერთი წუთი რო გჭირდება აქ ამოსასვლელად და სამი წუთი იგვიანებ, ხვდები ალბათ. გატრიალდი ახლა მაღაზიაში და ამ სამი წუთის სანაცვლოდ რამე წამოვაყოლე. ბარნი. ეგრე მარტივად ვერ გამოვძვრები. ბარნი, სამი წუთი ბარნი, დიახ. მიდი, გელოდები. კაი..